მეგობრებო, ეს არის მორიგი მარაზმი. ეს არის მართლა მორიგი მარაზმი, რა არაც ახლა ხდება საქართველოში. აი, ეს გამოსვლა თხოვთ გააზიარეთ, ერთად დავიცვათ ჩვენი სიწმინდეები და ქრისტიანობა. აქცია პარლამენტთან. Და ახლა ეს პარლამენტთან აქცია თქვენ გონიათ, რომ ეს არის? Მოვაშოროთ ეს. Ეს აქცია პარლამენტთან თქვენ გონია, რომ რამე გამოგივათ ამით? Ეს არის მორიგი მარაზმი, მეგობრებო, ეს აქცია, რაც პარლამენტთან ახლა ხდება. Მე გითხარით, ყველანი ქეცო უნდა დავდგეთ, ხო რა? Მაგრამ ახლა ისეთი ხალხი დადგა იქ. Alt-info, Irma Inashvili და ვიღაცა ჩიპლიპიტოები, რომლებიც ვაფშე საერთოდ რუსეთში მიაქანებენ ამ ქვეყანას. Ეგეთი ხალხი არა, მეგობრებო. Ახლა თქვენ გამოდით, თქვენ გადაგწყვიტავენ მან და მე გამოვა უკვე მესამე ძალა. Მესამე ძალა, რომელიც უნდა გააქტიურდეს, ეს ძალა არის ის ძალა, რომელიც არის საქართველოში ჭეშმარიტი ქართველების ძალა. Ეხა ვიღაცა ბექა ვარდოსანიძეები და ვიღაცეები, არ ვიცი მოისყიდეს, არ მოისყიდეს, თხულში შეიცრუეს, შეიტყუეს თუ რაში რა გაუკეთეს, არ ვიცი, მაგრამ გონიერო ხალხო რა. Მე გეუბნები, ეს არ არის ის გამოსვლა, რაზეც მე ვამბობდი. Მე გითხარით, ლაივშიც გითხარით, რომ თქვენ თუ გამოხვალთ და მაგ სიწმინდეების დაცვას მოითხოვთ, ხო? მაგითი ღმერთი თქვენ ვერ დაგიდგებათ გვერდში. ღმერთო, არ ვიცი, ღმერთო გაგანათლოთ და გაგიხსნათ თვალი. ეს ირმა ინაშვილი, ეს ალტინფო, ეს ქოცები და ნაცები, ერთი და იგივე ნაგავია ყველა ხალხო. ესენი რა თამაშს თამაშობენ? ჯერ ირმა ინაშვილი სად იყო დაგეგმილი? ირმა ინაშვილის ნაჩუქარი არ არის ეგ ხატი? დაიწერაო და ეხლა ხატის ახსნა და აღწერა გააკეთა იქ, რომ ეს ხატი როგორ შეგვიბღალესო, ხო? ბიჭო, ჯერ აჩუქებინ ეს, ნახე რა კარგი დაგეგმილი ის არის სპექტაკლი, ნახე? ხატი დაწერე სპეციალურად, რომ ის იცოდნენ ზუსტად სუსტი წერტილი, სადაც არის ხალხში. იქ სტალინისტები იქ გამოვლენ, იქ ნარიმანისტები იქიდან მოაწვევიან, იქ ხალხი ვაფშე გაიყოფა, დაიყოფა და დაიქსაქსება, ერთმანეთის წინააღმდეგ აღდგება და ეს არის მაგათი მიზანიც რა. იმიტომ რომ სტალინის ხაზი, რა ხომ აი სტალინის ხაზი შეასხა ფერაძე, სულ ეკლესიაში არ დადიოდეს და ეკლესიის ის არ იყოს, რა ქვია, მრევლის წევრი, რომ იქ იყოს და ზუსტად იცოდეს რა ხაზზე რა ხატია რა. გეუბნებით, ეს არის ძალიან მაგრად, კარგად და ბანძურად გაგეგმილი სპექტაკლი, რომელიც ახლა 2 წლის წინ დაგეგმეს, როდის შეიტანეს ეგ ხატი იქ შიგნით სამებაში. მე ახლა შეასხმევინეს არჩევნებისთვის რაღაცეების სურთეტყობა. ხო გითხარით, მალე გამოჩნდება მეთქი და აგერ გამოჩნდა კიდევაც ვინც არიან. მესამე ძალას ველოდები მე რა, მესამე ძალას. ეს არის ესენი ფარჩეკები არიან სულ ყველა. ალტინფონდან დაწყებული ირმა ინაშვილი და ხოც ნაცებით დამთავრებული არის ყველა ფარჩაკების ზალა. იცოდეთ რა, ეგრე გაფარჩაკებიან ყველანი. ყველანი, ყველა თავი მოეჭრება, იცოდეთ რა. მე ველოდები მესამე ზალას. მესამე ზალა არის ის, რომელიც ჯერ გამოფხიზლების გზაზია. მესამე ზალა, გეუბნები რა, გააქტიურდი. გააქტიურდი დროა. შენ უკეთ იცი, როდესაც არის დრო, მაგრამ მე გეტყვით, რომ ეხლა მალე გააქტიურდება მესამე ძალა. ეს არის საერთოდ სხვა ძალა, რომელსაც არც ფარჩაკები არ ელოდებიან, ეგ ირმა ინაშვილიდან დაწყებული, ალტიფოდან დამთავრებული, ქოცნაცებიდან მოყოლებული და არც ის არ ელოდება, ვინც პარლამენტში არის. იქ საერთოდ რო არ არის მაგ აქციებში ჩართული. ეს ძალა, მესამე ძალა, რომელიც არის, ეს არის ზეციური ძალების ძალა, მეგობრებო, რა. ამ ზეციური ძალების ძალა ახლა ამოქმედდება. ჯერ ნახეთ ია, შენი სიზმარი რაც მოყევი, ხო? დაიწყო უკვე. შენ ხომ დაინახე, რომ ჯურები იქიდან ჯურები ჩანდრე, ხო? აი ახლა ეს ჯურები განათდებიან და მე ნახეთ თქვენ ვინ იქნებიან ეს ჯურები, საიდან მოვლენს ჩვენი ჯურები და მესამე ძალა ვინ იქნება, მაგასაც კარგად ნახავთ რა. ეხლა ნახეთ რას უძავენ ამ ხალხს. რას უძავენ ამ ხალხს ნახეთ, ვინც გამოსულია ახლა პარლამენტის წინ, ვინც დგას. ეგ საცოდავები, ეგ კარგად დაგეგმილი გეგმის ნაწილები რო არია და ბექა ვარდოსანიძისგან მაგრად გამიკვირდა, რომ
მაგად დაუდგა მხარში, აი ძალიან მაგად გამიკვირდა და ერმილე კი იქ არის, არ ვიცი ერმილე რა სიტყვის მაინტერესებს ახლა არა. Მესამე ძალას ველოდები რა, ეს არ არის ის ძალა, მე ვიზეც ვიძახი რომ გამოდით ამ ძალას მე არ შეუერთდები და არც სხვა ყოფილი ადამიანი მაგ ძალას არ შეუერთდება, ეგ არის რუსების ძალა, იცოდეთ რა. Vitom, საპატრიარქოში, ეხლა ზოგი ესე ფიქრობს, ზოგი ისე ფიქრობს. Vitom, რა მეგობრებო, რა. Ყველანი ერთი ნაგავი არიან, იცოდეთ რა. Თქვენ არ გეგონოთ, რომ ირმა ინაშვილი ეხლა რასაც მოიტყვეთ, რომ სიწმინდეებია შენი წმინდა ხატი და რაღაცა ბანძობა, რომ შეურაცხეს და არ იყო დაგიგმინა, არ გიგონებათ, ეგ და კარგად დააფიქრეთ, დაუკვირდით რაც ხდება ეხლა. Კარგად დაუკვირდით. Ეხლა მე როგორც ჩაირთო ეხლა როგორც იქნა. Მაგათ რა უნდათ ეხლა იცით მეგობრებო? Ეხლა ნახე. იგივეს გამეორებინებენ. Მაგათ ეს დაგეგმირა თქო რა არ გამოუვათ. რაც მოხდა უკრაინასა და რუსეთ შორის იგივე უნდათ რომ გამეორო. იგივე ერთი ერთში უნდათ რა. Კიდე ჩაირთო, არ ვიცი რა ხდება აქ, რატო არ იჭერს. არ გამოუვათ მაგათ ეგ რა. მართალია ბომბს შემოაგდებენ, მაგრამ არ გამოგივათ ხალხო, ქართველების გაწყვეტა არ გამოგივათ. თქვენ საწყლებოთ არ იჭერს მეგობრებო, რა არის ეს? ხონდა ეგ დაგეგმილი გაწყვეტა ხალხის არ გამოგივათ. ღმერთმა ქნას რომ გადარჩეს ხალხი, იმიტომ რომ ძალიან მაგრად დაგეგმილი რაღაცა აქვთ ახლა ჩაფიქრებული. მაგ მოგიგებ, მადლობა. გემრიელად მეერთვით, მადლობა. მაგათ ეხლა ითიშება, მეგობრებო, უნდა დაგემშვიდობოთ, მაგრამ იცოდეთ, რომ გაუზიარეთ ეს ყველას. გააზიარეთ ეს ვიდეო ჩვენ დავში. ჩვენ მოკვეთეთ მესამე ძალას, რომ იცოდეთ რა. მოკლედ, რატომ მეთიშება, არ ვიცი. ეს ვითომ ქრისტიანი პატრიოტების შოუ ძალიან სასაცილოა. ნიღბები გაისწორონ, სახეურჩანთ უკვე რა, მართლა თია რა. ეს ეხა გეტყვით, მეგობრებო, რა უნდა მოხდეს, სანამ კიდე გათიშავენ. ეს ხალხი ეხლა ვინც მიიყვანეს, რა პრობლემაა? არ მალაპარაკებენ, ხვდებით? არ ვიცი აქ რა. ხო, ბევრი ხალხი რო არის, რა შუაშია, მაგრამ არა უშავს. ეს ეხლა რა უნდა მოხდეს? რა მაგ ხალხს ყველა მოტკუებულია, ეგ ხალხი მაგათ ყველას ღმერთმა გადაარჩინოს, მაგრამ განწირულები არიან ეგ ხალხი, ვინც ეხლა მან მიიყვანეს. გეუბნებით რა, მესამე ძალა რო ვინ არის, გეტყვით, შიგნიდან და გამოვიდეს, საპატრიარქოდან და გამოვიდეს მესამე ძალა. არანაირი პარლამენტის წევრები არ უნდა ჩარიოს თავისთან, არ უნდა მიაკარიოს. ყველა პარლამენტის წევრი გაყიდულია ხალხო, სულ ერთია ნაცი ფოცი, ყველა გაყიდულია, ყველა მარიონეტია. ეგ ძალა არ არის ჩვენი ძალა. ძალა არის ის ღვთიური ძალა, რომელიც ახლა თქვენ ვინც დარჩენილ ხართ საერთოდ გარეთ, მაგათ გარეთ რა, ყველანი უნდა შევიკრიბოთ, მაგრამ ამას თავისით მოხდება, ნუ გეშინიათ. მე ველოდები იმ ძალას, რომელიც შიგნიდან გამოვა. შიგნიდან გამოვა არის ის, ვინც ჯერ კიდევ საპატრიარქოში დარჩენილა ნათელი გონების მართლა ჭეშმარიტი ქრისტიანი, მართლა ჭეშმარიტი ადამიანი, ვინც დარჩა. იმათ ველოდები ხალხო, ისინი უნდა გამოვიდნენ, ეს ირმა ინაშვილები, ვიღაცა ალტიმფოები, რომლებიც რუსეთს უძორებიან ერთად ფეში, ღმერთო მაპატიე, ყველანი ნაყიდები არიან რა. გაყიდული საქართველოში გეუბნებით რა, 1%-ია დარჩენილი ღვთიური ძალა. 1%, ეს 1%, ხო? 1% მაგათ ბოლოს მოიგებს. მაგათ ეხლა რაღაცა მასკარადებს და მაგათ ეხლა დაგიგმილ რაღაცა დეგენერატულ სცენებს და ეს ხალხი ზოგორ გაება. ხალხო, რამდენი ხალხი მისულა იქ? აზე ხარ? არ ვიცი ხა მაგათ თუ ეგონა. თქვენ მე ზუსტად ვიცი რა ვის რა გონია. კარგი. ესეც არის ნათქვამი. თუ არ იქნები გონიერი, შენ გაგიყვანე. ხო და ეხლა გადარჩევა მიდის სწორედ. გამოფხიზლდით, ფხიზლად იყავით, თქვენ დაელოდეთ იმ ძალას, მესამე ძალას, რომელზეც უკვე მიხვდებით თავად ვინ არიან. არავით არის პარლამენტარები, მეგობრებო რა. თუ კი ვინმე პარლამენტარი იქნება გარეული იმ ძალაში, ეს არ იქნება მესამე ძალა. მესამე ძალა არის ხალხის ძალა, ჭეშმარიტი ადამიანების ძალა, რომლებიც ჭეშმარიტად ქრისტიანები არიან. ეს არის ის ძალა,
რომლებიც ახლა სოფლებში არიან, რომლებიც ახლა სახლებში არიან და რომლებიც განიცდიან საქართველოს ბედს. ეს ის არ არის ახლა ვინც მიიყვანეს მათ დებილები. წავედი მეგობრებო რაბოდიში. მითი შავენ და ახლა კიდე ბატარია მიჩდება.